ამომრჩეველთან წინასაარჩევნო შეხვედრებს აქტიურ რეჟიმში მართავს კოალიცია ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ირაკლი გოგოხია. მერობის კანდიდატმა დღეს ზუგდიდის რამდენიმე ქუჩა მოინახულა და მოსახლეობის პრობლემებს ადგილზევე გაეცნო. გოგოხიას განმარტებით მთავარი პრობლემა, რაც მოსახლეობაში იკვეთება, დასაქმებაა და ის არსებული პრობლემის მოგვარებას გამარჯვების შემთხვევაში ეტაპობრივად შეეცდება. Пасухизгомлова უნდა გავინაწილოთ. შეძლებს დაგვარად ყველაფერს შევცვლით რა. მთავარია ერთად ვიყოთ და ყველაფერი ქვეყანას აშენდება, ქალაქის აშენდება. ირაკლი გოგოხია მოსახლეობასთან შეხვედრისას ყურადღება გაამახვილა ასევე კანალიზაციისა და ინფრასტრუქტურის კუთხით განსახორციელებელ საკითხებზე. ფაიფურისა და საჯვაროს მიმდებარე ტერიტორიაზე გამართულ შეხვედრას ირაკლი გოგოხიას ყოფილი პედაგოგებიც დაესწრნენ და ზუგდიდის მერობის კანდიდატს გამარჯვება უსურვეს. ირაკლი გოგოხია გაამართლებს ჩვენი ხალხის იმედს, იქნება ის მართლაც ხალხის რჩეული. მოსახლეობასთან წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში გამართულ შეხვედრას კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ვახო გოგილავაც ესწრებოდა. მთავარია ხალხის ნდობა დავიმსახურო და ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ ხალხი შედარებით მაინც მაყოფილი იყოს. მთავარია ვიზრუნოთ ჩვენს უბანზე, ვიზრუნოთ ჩვენს ქალაქზე და ერთად ვიზრუნოთ ჩვენს მომავალზე. ამომრჩეველთან შეხვედრებს წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში კოალიცია ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ყოველდღე აქტიურ რეჟიმში მართავს.